გამარჯობა, მე ვარ ბარბარე, 16 წლის. ჩემი დილა იწყება 9 საათზე. დილით დედა სამსახურში მიდის, ამიტომ ჩემი და მართა მე მიყავს ბაღში. იცი, სწავლაც და თამაშიც ბავშვობის უფლებებია. ჩემთვის, როგორც ბავშვისთვის, მნიშვნელოვანია უფლებების ქონა, რათა გავიზარდო უსაფრთხო და სამართლიან გარემოში. იმის გათვალისწინებით, რომ მეორე ცვლა ვარ, დილით მეცადინეობ. ყველაზე მნიშვნელოვანი განათლების უფლებაა, რადგან ის მაძლევს შესაძლებლობას და მიქმნის უკეთეს მომავალს. წავედით ახლა სკოლაში. ჰეი, ესენი არიან ჩემი მეგობრები. კარგად თქვენ? გოგოებო, გვეჩქარება მალე. ეს არის ჩვენი სკოლა. ბავშვებს უნდა შეეძლოთ უსაფრთხო გარემოში ცხოვრება, აზრის თავისუფლად გამოხატვა, სწავლა და ამავდროულად გართობა. განათლებასთან ერთად ჩემთვის მნიშვნელოვანია დასვენება. ამიტომ ყოველთვის ვცდილობ სკოლის შემდეგ ხშირად მოვიდე მედიათეკაში და ცოტა განვკვირდო. საღამოს ვატარებ ოჯახთან ერთად. ვსვავთ ჩაის და ვსაუბრობთ ჩვენს დღეზე. ბავშვებო, როგორი იყო თქვენი დღევანდელი დღე? ბავშვებსაც გვაქვს უფლება გავიზარდოთ თანასწორ გარემოში.